სამუშაო დღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არ ხიწება. საინტერესო ადამიანები, უწრფელი ისტორიები, თამამისაუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არამარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე. ნათია ჯავახიშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერიდან. მინდა გითხრათ, მეგი დამეთანხმე, რომ ძალიან კარგი ქუდები გვაქვს, ძალიან კარგი ფონი გვაქვს, ძალიან მომწონს ახალი სტუდია. აი ძალიან ძალიან მომწონს და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენი პროდაქშენის ბიჭებს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რაც დღეს გადის ჩვენთან ეთერში. უნდა დავასახელო სახელები და გვარები, რა ვქნა სხვანაირად არ გამოდის. გოჩა მაზანაშვილი, მიშა თეთროაშვილი, მიშა მიმინოშვილი, არაჩვეულებრივები ხართ, იმიტომ რომ ეთერში მე ხო იცით როგორ დაღლილებარ, თქვენ მაინც იცით, მაგრამ აი ახლა ესე წელში გამართული ვცდილობ, რაც შეიძლება მეტი მსმენელი მოვიზიდო არაჩვეულებრივ სალომესთან ერთად. ძალიან ლამაზი თვალები აქვს სალომეს, სალმე არის ჩემზე გაცილებით პატარა, მაგრამ ძალიან დიდი პოზიტივის, კარგი დადებითი პოზიტივის ადამიანია და მე იმეც ვიტოვებ, რომ იმ თემაზე სალომე, რომელზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ, შენ შეძლებ, რომ ჩვენი მსმენელი უფრო მეტად დააკვალიანო და უფრო მეტად გახადო საინტერესო თემა იმ საკითხზე, თუ რას ურთ ქალებს. სალომე, კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, გილოცოთ ახალ სტუდიას მეც და ახალ სეზონს. ასე რომ თემა ფართე და ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ალბათ ვიტყოდი მე ესეთ რაღაცას, რომ იმის გამო, რომ ქალი, ეს არის სქესი, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ ადამიანს ერთი რაღაცის, ბევრი საერთო მახასიათებლის ქვეშ, ხო, ეს არის ფიზიკური გამოხატულებები, ასევე ჰორმონალურ დონეზე, ქრომოსომულ დონეზე არის ეს მსგავსებები. მაგრამ ამის და მიუხედავად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ განსხვავებებსაც, რომელიც ქალებს აქვთ პიროვნულ დონეზე. იმიტომ რომ პრინციპში, ხო, ადამიანები, ეს არის ინდივიდი, იყოს ქალი, იყოს კაცი, არა აქვს მნიშვნელობა, რომლებსაც მოსდევთ თავიანთი პიროვნული თვისებები, მახასიათებლები, თავიანთი ისტორია ცხოვრებაში, რომელიც დიდწილად განსაზღვრავს როგორ პიროვნებად, როგორ თვისებებად და როგორ სურვილებად ჩამოყალიბდება საბოლოო ჯამში. ამიტომ ეს არის ის მხარე, ალბათ საერთოდ მინდა რომ უფრო წავიყვანო და ჩვენ მსმენელს მოუყვე ქალების შესახებ, რომლებიც არიან სხვადასხვა ტიპის ქალები და ის სურვილები, ანი შიშები, რომელიც მათ აქვთ ცხოვრებასთან, სიყვარულთან, თავისთავთან დაკავშირებით. ბევრია ასეთი ტიპი სალომე? არის ძირითადად 4 ტიპი გამოიყოფა. ეს არის დეპრესიული ტიპი, დეპრესიული პერსონოლოგია, ამასაც ავხსნი რას ნიშნავს. ეს არის ისტერიული პერსონოლოგია, ობსესიური და შიზოიდური პერსონოლოგიები. პერსონოლოგიას სიტყვას ხმარობ იმის ხასიათობრივი ხაზის ამბავში, ხო, მოკლედ ხასიათობრივ ხაზგულის ხმობ, როდესაც ვამბობ პერსონოლოგიას. ერთ წამს გაგაწყვეტნებ, მე თუ ხშირად მოგიწვევ აქ, მე ცოტა ხანში ფსიქოლოგიურწად ჩავაბარებ, ძალიან მომწონს, იმდენად კარგად ხსნი. მოკლედ, ახლა რაც შეეხება ეს ხასიათობრივი ხაზები, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ადამიანს გვაქვს ოთხივე, ჩვენს თავში, ჩვენს ბუნებაში გვაქვს ოთხივე ბირთვი ამ ხასიათის, ანუ პერსონოლოგიის. მაგრამ ცხოვრების განმავლობაში რამოდენიმე ხაზი უფრო აქტიურდება, გამოდის და აქტიურდება და ხდება წამყვანი. ეს კი პირველ რიგში ვისაუბრებ დეპრესიულ პერსონოლოგიაზე. დეპრესიული პერსონოლოგია არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არის დეპრესიული ადამიანი. მისი დამახასიათებელი ხასიათობრივი ხაზი ძირითადად გამოიხატება იმაში, რომ ის თავის თავს, ანუ ქალი ამ შემთხვევაში, როცა ქალებზე ვსაუბრობთ, ქალი ამ შემთხვევაში თავის არსებობას ყოველთვის წარმოიდგენს სხვა ადამიანთან ერთად. ანუ მისი
ეგო, ანუ სურვილების სკივრი, სხვანაირად რომ ვთქვათ, არის ყოველთვის გატანილი გარეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ის კმაყოფილდება მაშინ, როდესაც ის სხვას ანიჭებს სიამოვნებას, ის სხვას ანიჭებს ბედნიერებას და ამ შემთხვევაში ის თვითონაც განიცდის ძალიან დიდ ბედნიერებას და სიყვარულს. ანუ თავის-თავის მიძღვნა, გადაღვრა სხვა ადამიანში, სხვასთან შეერთება და შერწყმა, ეს არის მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა. მე მიმიკას სამწუხაროდ ეხა პრინციპში კი გვიყურებენ, მე დავაანონსებ, რომ Facebook-ის ჩვენს ოფიციალურ გვერდზე შეგიძლიათ ჩვენს პირდაპირ ეთერს თვალი ადევნოთ. არ ვიცი რამდენად აინტერესებს სალომე მსმენელს, მაგრამ მე ვარ ვიცი ხა ის სხვა ტიპები როგორები არიან, მაგრამ ამ ტიპში მე ჩემ თავს ვხედავ და ეს მე მგონი ცუდიც არ არის. არა, რა თქმა უნდა, ცუდი არც ერთი ტიპი არ არის. ეს თუ ჩვენ საბოლოო ჯამში თუნდაც ფსიქოლოგები როცა ჩვენთან მოდიან ადამიანების სეანსებზე, ხო, ჩვენი კლიენტები, თუ ჩვენ ამის გაშიფრას ვაწარმოებთ, ასე ვთქვათ, ვუხსნით ადამიანებს თუ რა ტიპს მიეკუთვნებიან, მხოლოდ იმიტომ რომ მათ იცოდნენ თავისი თავი იმისთვის, რომ შეძლონ მეტად იყვნენ ადაპტირებული ცხოვრებასთან, ის მეტად იცოდნენ თავისი საკუთარი თავის მართვა, ალბათ, ხო? რატომ გამოვლენა ყოველ შემთხვევაში საკუთარი თავის როგორ ხერხდება და იქნებ რაღაცას არასწორად მართავენ თავის ცხოვრებაში, ეწინააღმდეგებიან თავის თავს, მოდიან რაღაც კრიზისში და აი ზუსტად ამისთვის არის ხოლმე გაცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ზოგადად თერაპიაში და განსაკუთრებით იმ დროს, როცა რაღაცა ეხება შენს პირად პერსონალურ შენს თავს, პიროვნებას. მაგრამ დეპრესიული პერსონოლოგია ნელ-ნელა რომ წავიყვანო, ესე იგი დასასრულისკენ, არიან ადამიანები, რომლებიც ხშირად არიან ისეთი ქალები, რომლებიც გასცემენ ძალიან ბევრს. ძალიან ბევრს გასცემენ, რომლებიც მერე ითხოვენ საპასუხოდაც იგივეს, მაგრამ ამის და მიუხედავად, რომ ეს მოთხოვნა თითქოს არსებობს ერთი შეხედვით, ამის და მიუხედავად მაინც ყოველთვის უპირატესობას იმას ანიჭებენ, რომ იყვნე უფრო მეტი გასცენ. და თან არის როგორი მომენტი, იცით, რომ თუ ეს ეგო რაღაც მომენტში, ანუ ეს სურვილების სკივრი, ხო, არ შემოვიდა შიგნით, ანუ არ გახდა ცენტრირებული საკუთარ თავზე დეპრესიული პერსონოლოგია, მაშინ გამოდის, რომ ის მუდმივად განიძარცვავს თავის თავს და არაფრის მიღება არ იცის. იმიტომ რომ ის შეიძლება ითხოვდეს რაღაცას, მაგრამ სინამდვილეში არ იცის როგორ მიიღოს თავის მზრუნველობა და სიყვარული სხვისგან. მას ყოველთვის ურჩევნია და უპირველეს ყოვლისა არის მიმართული იმის გარდა გასცეს ეს ყველაფერი. აი ამ ტიპის ქალებს რა სურთ? ასე ვაყენებთ ხო ჩვენ ახლა საღალ თითოეულ ტიპზე ვთქვათ, თითოეული ტიპის წარმომადგენელ ქალს რა შეიძლება უფრო მეტად სურდეს? ასეთი ტიპის ქალს ყოველთვის სურს იყოს შერწყმული სხვა ადამიანთან. ანუ ის არის ერთგული და არის შერწყმული სხვა ადამიანთან, მისთვის მნიშვნელობა აქვს, რომ არსებობდეს ის სხვა, ვისიც ის განახორციელებს თავის სიყვარულს და თავის-თავის რეალიზებას. თავის-თავის, ხო, რეალიზებას ამ კუთხით. და ამიტომ ეს ხდება მისთვის მნიშვნელოვანი. ეხლა გადავიდეთ ის, ხო, და რაც თავარი ხა დეპრესიული რატო ეწოდება, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანი ყოველთვის გაცემს და არასოდეს არ კომპენსირდება, ხო, ეს ამას იმიტომ ვიძახი, რომ ადამიანმა უნდა ისწავლონ როგორ დააკომპენსირო თავისთავად, ან თვითონვე, ან თუნდაც თერაპევტის დახმარებით, ხო, რომ ხშირად ეს განზარცულობა მერე იწვევს ისეთ ცევდიან გრძნობებს, რომელიც არის დეპრესიასთან დაკავშირებული. ახლა რო გადავიდეთ თქვათ ისტერიულ ტიპზე. ისტერიული ტიპი, ეს არის ადამიანი, რომელიც არის გრძნობების ფეერვერკი. ეს არის ადამიანი, რომელსაც უყვარს ძალიან ბევრი გრძნობები, რომელიც არის უფრო მაღალ რეგისტრში, ვიდრე შეიძლება იყოს სხვისთვის. ანუ მას ბევრი გრძნობები ამოძრავებს, ძალიან ხშირად ისტერიული პერსონოლოგიები არიან, არა ის ყველა ის პოეტი, რომელიც ჩვენ ესე გვიყვარს, რომელსაც შეუძლიათ ისეთი ღრმა გრძნობები გადმოსცენ, ყოველ შემთხვევაში ისეთი ინტენსიური, უფრო ამ სიტყვას ვიხმარ, ისეთი ინტენსიური გრძნობა გადმოსცენ, რაც სხვის აღქმაში და შეგრძნებაში ესე აქტიურად არ შემოდის. ამ შემთხვევაში, როდესაც ვლაპარაკობთ ეგოზე, რომელიც არის წარმართველი ძალა პრინციპში, ხო, ადამიანისთვის და კიდევ ერთხელ ავხსნი, რომ ეს არის სურვილების სკივრი პრინციპში, ადამიანის სურვილები სადაც არის განთავსებული. ამ შემთხვევაში პირიქით, ისტერიული ადამიანები დეპრესიულისგან განსხვავებით არიან, მათი ეგო არის მათ ცენტრში, ანუ ისინი ცენტრირებულები არიან საკუთარ თავზე. და უფრო მეტად ძლიერები გამოდიან იმ ქალბატონებზე, ვინც არიან დეპრესიული ტიპი. იმიტომ რომ მათ სურთ სიყვარულში, რომ
აი რო თქვა ესე მეტაფორულად, ჩვენ უნდა გვიყვარდეს ჩემი თავი ერთად. აი ეს არის წარმართული ძალა, უნდა იყოს, რომ მას ჭირდება მუდმივი აღფრთოვანება და მუდმივი სიყვარულის გამოხატულება სხვისგან. ის შეიძლება არ იყოს გამცემი იმდენად ამ გრძნობის, როგორც მას აუცილებლად ჭირდებოდეს ამ გრძნობის მიღება. ეს კომპონენტიც მაქვს მე. კი, მაგას ვიძახე, კომპონენტი ყოველას გვაქვს რაღაცა დოზით, ყველაფერი. ხო, ეს ნაკლებად, მაგრამ და არის რაღაცა წამყვანი. ხათა ჩემზე ვფიქრობ. ამიტომ მაინტერესებს ძალიან. და ამ შემთხვევაში იმის გამო, რომ ეს ამ ადამიანებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და ეს მოზღავებული გრძნობები, ხო? ძალიან კარგები არიან ისინი ხელოვნების ყველა სფეროში, სადაც ისინი გამოხატავენ თავის თავს ყველგან. იქნება ეს სცენა, იქნება ეს მუსიკა, თუ სხვა ხელოვნება და ასე შემდეგ. ძალიან კარგად გამოზდით თავიანთი თავის გამოხატვა, თავიანთი გრძნობების გამოხატვა. და ისინი, როგორც თქვი, სიყვარულში ითხოვენ აი ამ გაღმერთების კომპონენტსაც, თუ შეიძლება რომ ესე ვთქვა, და იმათ უნდათ, რომ იმათ მე მისით იყვნენ აღფრთოვანებული და უყვარდეთ. მე მგონი ცოტად რო ხშება, ამიტომ შევეცდები ის ორი ტიპიც დავახასიათოთ. გადავალ ობსესიურ პერსონოლოგიაზე. ობსესიური პერსონოლოგია, ეს არის ადამიანი, რომელიც არის კონტროლის მოყვარული. მას უყვარს წესრიგი და მას უყვარს, როდესაც მის დაქვემდებარებაში, ანუ მის არეალში არის ყველაფერი ის, რაც დაქვემ ყველაფერს შენ თავი აღმოიცანი, ამოიცანი ხო ნათი. ანუ მას უყვარს, როდესაც ისტორიულისგან განსხვავებით, მას არ უყვარს სპონტანურობა, მას უყვარს, როდესაც ყველაფერი ყოველთვის თავის დროს მოწესრიგებული და დალაგებულია, ხო, არის მოწესრიგებული. და ამის გამო ისინი შეიძლება ვთქვათ, ისტორიულისგან განსხვავებით არ იყვნენ ძალიან მღელვარე სიყვარულის მოყვარულნი, ასე ვთქვათ, მათ არ უნდოდეთ ეს გიჟური თავდავიწყება და გიჟურნებები არამოძრავებდეთ. მაგრამ ამის და მეუხედავად ისინი არიან ძალიან ერთგული ადამიანები, იმიტომ რომ ისინი თავენთ პარტნიორებს ირჩევენ ისე, რომ ზუსტად იციან რა უნდათ მისგან და უნდათ რომ იყოს აი თავის წესრიგში ეს პარტნიორის, და როცა ისინი აირჩევენ ამ პარტნიორს, ძალიან დიდი ხნით არიან მისი ერთგულები და არახასიათებთ ეს, როგორ თქვა, სხვისკენ გაქცევა, ან ამას არასოდეს არ იზავენ ისინი, არიან ძალიან მონდი დავარქვა. ხო, თუნდაც ღალატი, ან თუნდაც გამოცვლა პარტნიორის ხშირად, მათ უყვართ ერთ ადამიანთვისთვის თავის ეს რომ ეჩვევიან, იმას ირგებენ როგორც ჩანს და ამის მერე უკვე ცხოვრობენ ერთად რაღაც გარკვეულ ეტაპამდე. კი, იმიტომ რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი იყოს სტაბილური და შესაბამისად მათი ურთიერთობებიც უნდა იყოს სტაბილური და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ისინი არ არიან მხელვარე და ვნებიანი სიყვარულის მოტრფიალები, მაგრამ მათი სიყვარული არის სტაბილური და ძლიერი და ძალიან ერთგული და მათ უყვართ ეს წესრიგი სამყაროში და თავის თავში პირველ რიგში. და რა თქმა უნდა, როდესაც ეს წესრიგი ირღვევა, მაშინ ექნებათ პრობლემები. რა შეეხება შიზოიდურ პერსონოლოგიას, შიზოიდური პერსონოლოგია არიან ძალიან თავისუფალი ადამიანები, ძალიან თავისუფალი ქალები, რომლებიც არასოდეს არ მიუძღვნიან თავის თავს არავის. ისინი არიან, აი თავის თავის ქალები არიან, ასე ვთქვათ. აუ ეგეც ვარ. ყველაფერი. მე მგონი ამ ზაფხულს ვიყავი ეგეთი. პერიოდულად ყველაფერი ხარ, ყველაფერი შენში თავს იჩენს. შიზოიდური პერსონოლოგიები, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც არ უყვართ მიჯაჭულობა. არასოდეს ისინი არ იქნებიან მიჯაჭული ერთ ადამიანზე. მათ უყვართ თავიანთი სივრცე, აფასებენ თავიანთ სივრცეს, უყვართ თავიანთი თავისუფლება და აი ამ ყველა სხვა პერსა, თქვათ, ობსესიურისგან განსხვავებით, ისინი არასოდეს ერთ პარტნიორთან ესე მიჯაჭული და დარჩენილი და თუნდაც დეპრესიურისგან განსხვავებით არ არიან. მათ შეიძლება ხშირად გამოიცვალონ პარტნიორები, არ ყოველ შეიძლება ზოგს ეგონოს, რომ სიყვარულიც კი არ შეუძლიათ, იმდენად დისტანცირებულები იყვნენ პარტნიორებისგან, მაგრამ სინამდვილეში მათ იციან სიყვარული იმ დონეზე, რა დონეზეც მათ არ ეშინიათ, რომ იყვნენ მიჯაჭულები ვინმესთან. მათი მთავარი პრობლემა არის პრობლემა თუ სურვილი, რომ მათ არასოდეს არ შეეზღუდოთ თავიანთი სივრცე და თავიანთი თავისუფლება. ეს არის წამყვანი მათთვის. პრინციპში მე გამოვიტანე ჩემით, ხა როგორც არა ფსიქოლოგმა და ჩვეულებრივ მოქალაქემ და რადიო იმედის საღამოს არხის წამყვანმა ნათია ჯავახიშვილმა, რომ მეტნაკლებად უნივერსალური ადამიანი ვარ და შენამბობ, რომ ეს ყველა თვისება ნებისმიერ ადამიანში მეტნაკლებად იჩენს თავს. თუმცა აი პირველი ტიპი,
უფრო შემეფერება მთლიანად და დანარჩენი მეორე, მესამე და მეოთხე იქ რაც ეპიზოდებად შემეფერება. ერთს ვეთანხმებოდი, ანუ ჩვენ მიმიკებს უყურებდი შე და მე მგონი ჩვენს მაყურებელსაც აქვს ამის საშუალება და რაღაცას არ ვეთანხმებოდი. თუმცა მე მგონი აი ესეთი ერთგვარი მელანჟირებული რამ გამოგვივიდა და ნუ ხო, მაგრამ მე სიმართლე გითხრა სალომე, თავიდან ამ თვითონ დასახელებებმა ძალიან შიზოიდური, დეპრესიული რაღაც ცოტა იმაში მომიყვანა, ასე ვთქვათ, აგონიაში თუ ჟელობაზე იყოს, მაგრამ რომ ახსენი, მე მგონი ჩვენი მსმენელისთვისაც საკმაოდ გასაგები იყო, საკმაოდ არა, ფსიქოლოგია უნდა შევისწავლო, მე გადავწყვი და ხმამაღლა ვაცხადებ. მოკლედ, სარეკლამო ჭრა გვაქვს ჩვენს ეთერში, ძალიან მალე დაგიბრუნდებით დროებით. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე, ნათია ჯავახიშვილთან ერთად. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, ნათია ჯავახიშვილი გახლავართ, უსმენთ რადიო იმედს FM 105.9-ზე. მე არაჩვეულებრივი ჩვენი განახლებული სტუდიიდან მოგესალმებით. შეგახსენებთ, მაინც რა ვიცი, რატომ პასიურობთ, არ ვიცი, ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2012-11-88-2012-11-19. შეგახსენებთ ჩემი საღამოს არხის და ეთერის სასაუბრო თემას, არის რასურთ ქალებს, გვერდს მიმშვენებს არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელთანაც მე ეჭვი მაქვს, რომ მთელი ცხოვრება მიმეგობრებ. ასეთი ადამიანები ძალიან ხშირად არ გვხვდებიან ჩვენ. სალომე ფანჯიკიძე, ფსიქოლოგი, რომელიც ხათიშორის ძალიან კარგად, ნორმირებულად, ყოველგვარი ზედმეტი, როგორ თქვა, ფრაზების თუ რთული სიტყვების გარეშე გვიხსნის იმას, თუ რა შეიძლება სურდეთ ქალებს და წინა ბლოკში ჩვენ ვისაუბრეთ ქალების სხვადასხვა ტიპზე და ამ ტიპების მიხედვით თუ რა შეიძლება სურდეთ ამ ქალებს. სალომე, მე გადაცემის დასაწყისში სანამ შენ მოხვიდოდი ჩვენთან სტუმრად, ვისაუბრე იმაზე რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმის მიუხედავად, რომ მე ვაღიარებ, თუ გინდათ გამკიცხეთ, რომ ვერ შევძელი ისე მომზადება გადაცემისთვის, როგორც მე მეკადრება, მაგრამ მაინც მოვახერხე რაღაცებისთვის თვალის გადავლება და ყველგან წინა პლანზე, როდესაც ქალის სურვილებზეა საუბარი, რატომღაც მივდივართ ქალისა და მამაკაცის ურთიერთო. კი არის, რა თქმა უნდა, ვიხმარ ისევ ამ სიტყვას, ბოდიში სუხლი, შოპინგს, ამაზეც არის გარკვეული სათავეში. კი არის, ნუ აქაც მე ვარ წამყვანი ფიგურა, ის მე მახასიათებს თელმა რადიო იმედმა, იცით თქო, ჩემო სამეგობრო, მაღიარებ. მაგრამ ძირითადი აქცენტები მაინც კეთდება ქალებისა და მამაკაცების ურთიერთ, რა შეიძლება სურდეს ქალს მამაკაცისგან. მოდი ამ თემაზე ვისაუბროთ. აბა, პირველ რიგში ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რა თქმა უნდა, ყველა სურს სიყვარული და ცხადია, სიყვარული ყოველთვის არის ხოლმე პირველ პლანზე და სიის პირველ ადგილას, იმიტომ რომ ეს ადამიანები მაინც ხო გდარენ გრძნობით ვოპერირებთ, გრძნობით დავდივართ ამ სამყაროში და ყველაზე მნიშვნელოვანი გრძნობა არის სიყვარული, ხო? იმიტომაც არის, რომ თუნდაც ადამიანს უჩნდება სურვილი, რომ ყავდა შვილები, იმიტომ რომ შვილებიც ეს არის განხორციელებული სიყვარული, ხო? ხორცშესხმული სიყვარული. და აქედან გამომდინარე, ეს არის უმთავრესი გრძნობა და მე ვიტყოდი, რომ არა მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაში, არამედ ზოგადადაც სიყვარულის გამოხატულებას და ადამიანის მიმართ სიყვარულს აქვს ისეთი განკურნების ძალა, რომელიც არ აქვს სხვა თვისებებს თუ სხვა გრძნობებს, რომელიც ადამიანს შეუძლია მეორე ადამიანის მიმართ გამოავლინოს. ამის ძალიან ნათელი მაგალითი ვართ ჩვენ კამარაში, მე კამარას ფსიქოლოგი ვარ. მე საერთოდ თქვი და ბოდიშს ვხედი. არა, უშას და კამარაში ზუსტად ეს ადამიანები, რომლებსაც სხვადასხვა სულიერი პრობლემები აქვთ და სხვადასხვა გასაჭირებით, თუნდაც ქალების სხვადასხვა პრობლემებით, როცა მოდიან, აი ეს გრძნობა არის ის, რომელიც მათ ალახინებს ძალიან ბევრ მდგომარეობას და კურნავთ კიდევაც ძალიან ბევრი მდგომარეობისგან. ეხლა რაც შეეხება თვითონ კაცებთან მიმართებაში, ხო, რა სურვილები შეიძლება ქონდეთ ქალებს, ამოძრავებთ. ძალიან საინტერესო, როგორ გითხრათ, არის ზოგჯერ რაღაც სტერეოტიპული წარმოდგენებიც, ხო, რომ ესეთი უნდა იყოს კაცი, ესეთი ანუ გარეგნობის, ან ჩაცმულობის, ან ესეთი თვისებების, ან თუნდაც კარიერულ მხრივ ესეთი განვითარებული, ან ასე შემდეგ. მაგრამ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო წყვილებს ქნიან ის ადამიანები, რომლებიც თვისობრივად არიან ერთმანეთთან ძალიან დაახლოებული.
თუნდაც ეს იყოს როგორ თქვა სურვილები კვეთდნენ ერთმანეთს და არა მაინდამაინც ერთნაირი თვისებების მატარებელი იყვნენ, მაგრამ ისინი ან ავსებენ ერთმანეთს რაღაცით, ან ხო არის რომ პლუს და მინუსი იზიდავს ერთმანეთს, ან არის რომ ისინი ერთნაირ თვისებებს, აი საერთო თვისებებს მოულობენ და ამიტომ მე გამიგია რომ ერთმანეთს ცოტა განსხვავებულები არიან, ერთმანეთს ავსებენ და ამიტომ არიან კარგად, ამიტომ არიან კარგად, მაგრამ ეს მე ცალსახად ესე არ არის, მე როგორც მივხვდი ახლა შენ საუბრიდან, მე რამდენადაც ვხვდები ახლა სატელეფონო ზარი გვაქვს პირდაპირ ეთერში და ჩვენ შეგვიძლია გავისაუბროთ მსმენელს, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მე მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო კითხვაზე, თუ რა სურთ ქალებს. კი ბატონო. და ვიცი ჩემი აზრი ქალებს უპირველეს ყოვლისა სურთ ბედნიერება და კარიერული წინსვლა. რა ვიცი, ჩემთვის ესე არის, რომ მე მაგალითად შემდგარად მაშინ ვიგრძნობ თავს, ჩემს კარიერაში რაღაც წარმატებას მიმახცევ. ევატანა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოსაზრების დაფიქსირებისთვის, მაგრამ სალომე იცი რა არის, მე შეგაწყვეტინებ ახლა საუბარს. მე მსმენელს მინდა უთხრა, რომ სალომე რომ მოვიდა და გავესაუბრე, ვკითხე, მოდი, რაზე იქნება საუბარი? ანუ შენი მხრიდან რაზე გამომახვილებთ ყურადღებას? თქო, იცი რა, რომ მომისმენო, შენ თვითონ მე მიხვდები და კითხვის დასმის საშუალებაც გექნებაო, მაგრამ ამასთან ერთად მე რა მინდა ვთქვა. აი ხო, დარეკა მსმენელმა, ხო? და თქვა, რომ კარიერული წინსვლა არის მისთვის პრიორიტეტული, ასე ვთქვა. მე უკვე შენი ნამბობიდან გამოვიტანე ძალიან ბევრი დასკვნა, ასე ვთქვა. მე მივხვდი, რომ არც თუ ისე მარტივად არ არის, აი ესე HR-ზე ვისაუბროთ ჩვენ იმაზე, რა სურთ ქალებს, უფრო ღრმა არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შეიძლება ერთ ტიპს უნდოდეს კარიერული წინსვლა, მე ანუ ადამიანებს ალბათ რაც აკლიათ, ხო, იმისი რეალიზების მოთხოვნილება აქვს, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. სწორად ვამბობ, სწორად, აბსოლუტურად სწორად ამბობ, აბსოლუტურად სწორად ამბობ. და რა არის, იცი ნათია, რომ ჩვენ ვილაპარაკეთ ზოგადად ტიპებზე, რა შეიძლება ზოგად ჭრილში მათ დამახასიათებელი თვისება და მათი სურვილები იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში, ხო, ადამიანები, რომლებიც მოდიან სხვადასხვა ადგილიდან ცხოვრებაში და სხვადასხვა პოზიციაზე დგანან ამ ეტაპზე ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ამ ყველაფრის უარყოფა, არ შეიძლება ადამიანების პირადი ისტორიების უარყოფა. და პირადი ისტორიები და ბიოგრაფიები და გამოცდილებები, რომელიც მათ გაიარეთ, ძალიან დიდწილად განსაზღვრავს მათ თუნდაც სურვილებს, მათ შიშებს, მიზნებს და შიშებს ძალიან ძლიერი ენერგია და ძლიერი გრძნობაა, ხო? ასევე ძალიან ძლიერი გრძნობა და ძლიერი ენერგია, სექსუალური ენერგია, ხო? და აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი ახდენს ინდივიდუალურ დონეზე გავლენას, ვის რა აქვს პრიორიტეტში, ან ვინსაით მიდის, ან პირიქით იკეტავს თავს რაღაცის. ანუ პირადი აშენებს მათ ცნობიერებაში, რაღაც გარკვეულ წარმოდგენებს, რაღაც გარკვეულ სურვილებს. კი, თუმცა არის ესეც, რომ არიან ქალები, რომლებსაც რა თქმა უნდა აქვთ წინაპლანზე კარიერა თავის ცხოვრებაში, არიან ალფა ქალები, ასე ვთქვათ, რომლებსაც უნდათ ლიდერობა და არიან ესეთები მოწოდებით. მაგრამ არის ვთქვათ ასაკობრივი მდგომარეობაც, ხო? 20-იან წლებში შეიძლება არ იყვნენ ახალგაზრდა გოგოები, რომლებსაც დიდი სურვილი ქონდეთ პირადი ურთიერთობების, ან თუნდაც სერიოზული ურთიერთობების, მაგრამ ასე ვთქვათ, და მათთვის უფრო მნიშვნელოვანი იყოს იმ ეტაპზე კარიერული წინსვლა, ხო? მაგრამ ეს საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს, რომ ცხოვრების რაღაცა ეტაპზე მათთვის არ გახდება, არ დადგება ეს ეტაპი მათ ცხოვრებაში. ხო, შეიძლება არც დადგეს, მაგრამ არც გამოირიცხება, რომ დადგეს, როცა მათ უნდოდეთ, რომ ვიღაცა უყვარდეთ და ვიღაცას ის უყვარდეს. გასაგებია. და კიდევ ერთი ასეთი კითხვა მაქვს. მე მინდა რომ შენ განავრცო ეს თემა, იმიტომ რომ მე ვისაუბრე შოპინგზე. მე ავად ვარ. ანუ მსმენელს ავახსნი, რომ ძალიან მიყვარს, ანუ ვიცი რომ ერთგვარი ვიხმარ კიდე ჟარგონს, რომ რელაქსი ჟარგონი არ არის პრინციპში შეგმიშებელი ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ ჩემთვის არის ერთგვარი რელაქსი და მოდი ასე გეტყვი, როდესაც ვხედავ ძალიან კარგ ტანისამოს, თქვა მეკეტება საერთოდ, მე გონცა ამდის 200-მდე, ან მეტი არ ვიცი, ანუ ეს დამჭირს მე, ან რა ჭირთ ისეთებს, როგორებიც არიან ჩემ, ვინც არიან ჩემნაირები. ძალიან საინტერესოა ესეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ ნივთებით შეივსოს რაღაცები. ეს როგორ გითხრა, ეს არ ვამბობ ამას ან ცუდ კონტექსტში, ან ისეთ კონტექსტში, რომ ნეგატიურში.
პირიქით. მე ამას ვამბობ იმისთვის, რომ შეიძლება ეს გახდეს კიდევაც რაღაც მხრივ გაცნობიერება, რაღაც მდგომარეობის, ხო? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვინდა და ხარბები ვართ, მოდი ასე ვთქვათ, ხარბები ვართ, რომ რაღაცა გქონდეს, დავეწაფოთ, რაღაცა გქონდეს, შეგვიძლია გადავხარჯოთ, ირაციონალურები გავხდეთ, ჩვენ ფულის ხარჯვა იქნება, თუ აი ნივთების სარგებლიანობაცაც კი აღარ ვაფასებდეთ, უბრალოდ გვინდა რომ გქონდეს და შეიძლება ერთხელაც არ ჩავიცვათ ზოგჯერ, ხო, ყოფილა ესეთი რაღაცა. ეს არის რაღაცა ამოვსება რაღაცის, ხო? როგორც აი კვების, კვება სიმბოლურად რა არის, ხო? სიამოვნების მიღება არის. ორალური სიამოვნება, ეს არის მნიშვნელოვანი სიამოვნება, ხო? და როდესაც ადამიანი იკვებება და ვერ ასტოპებს, აი ვერ ჩერდება კვების დროს და იმდენად რომ ვეღარც გრძნობს მუცელი, რამდენად სავსე აქვს. ეს ხო სიმბოლურად ფორმდება, რომ მას ამოვსება უნდა რაღაცა სიცარიელის. და სინამდვილეში ეს სიცარიელი სიმბოლურად არ არის, რა თქმა უნდა, პირდაპირ გაგებით, უბრალოდ მუცელი და კუჭი. ამ შემთხვევაში რაღაცა ემოციური სიცარიელი, ემოციური სურვილები არის, დაუკმაყოფილებელი სურვილები, რომელსაც ივსებენ ადამიანები. ყובה იქნება თუ შოპინგი, რომელიც ასევე სასიამოვნოა, ხო, შენი თავისთვის ნაჩუქარი რაღაცა, მაგრამ როცა გრძნობთ, რომ ეს არის უკვე irrationalურ ეტაპზე გადასული, როცა შეიძლება რომ გადახარჯვა მოგდიოდეთ იმდანაც, რომ სხვა მნიშვნელოვან რაღაცას ვერ აბალანსებდეთ, ვთქვათ, ამ ხრევ, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება აღიქვას როგორც არა პრობლემა, მაგრამ უბრალოდ ეს რაღაცას მანიშნებელი და სიმპტომი იყოს, რომ თქვენ რაღაცა გაკლიათ. მე მგისმენდი ხო და ძალიან არ მინდოდა რომ გეთქვა რომ მე მაქვს რაღაცის კომპლექსი, მეტრო მე არ მაქვს და ზუსტად ის, რაზეც ახლა შენ ხოთა საუბარი, მაგაზე გეტყვი. დილაობით რომ ვიღვიძებ, ნუ ნებისმიერ ადამიანს დღევანდელ დღეს აქვს გარკვეული სახის პრობლემები, მოდი ვიღოთ გულახდილები, ხო? ნუ მოდი პირდაპირი გაგებით ყובას რომ მივაბათ, ეს ამბავი მირჩევნია კაბაჩავიცო, ვიდრე ვიყვება. ესეც ეს ყველამ ჩემო სამეგობრომ. მაგრამ ზუსტად მაგაშია საქმე. მე ის რა დანაკლისიც მაქვს, შეიძლება რაღაცის ფონი არ მაქვს ისე, როგორც უნდა მქონდეს დღეს დღეობით მე, ნუ ჩემს საუბრობ მე. ცდილობ про дилас давипранчо გამოვიდელ და ნუ ვაღიარებ მე სულ ვფიქრობ რომ მქონდეს საშუალება აუცილებლად რომ უფრო სწორად სხვა პროფესიის დაუფლების საშუალება რომ მქონდეს ალბათ დიზაინერი ვიქნებოდი ან წინათხოვებაში ვიყავი არც ვერ გეტყვი იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ვიცი ერთმანეთთან ესთეტი ხარ კი ძალიან და შეხამება გამომდის მართლა ამას მე არ მივცემ ჩემ თავს უფლებას რომ მარტო ჩემი მხრიდან ვისაუბრო იმიტომ რომ ყველა ამას ამბობს აგერ მე კიდე ამეთანხმება და იმდენად კარგად გამომდის ამის განსიამოვნებას ვიღებ. ანუ რითი თქმა უნდა, მე შემიძლია, ნუ ეხლა ეს ბოლო ერთი კვირა საკმაოდ რთულ რეჟიმში მიწევს მუშაობა და მაგის თავიც არ მაქვს იმართლა გითხრა, მაგრამ მაინც ხო მაქვს იმის დრო, რომ ეხლა შვიდზე ვეღარ ვდგები, მაგრამ აი ამ ერთი კვირის გარდა სხვა დროს გები ხოლმე შვიცაც ძალიან მიჭირს, მაგრამ ღამე უკვე ტვინში მაქვს დალაგებული რა უნდა ჩავიცვა და დილას ნუ ხო შეიძლება რომ ხასიათ შემეცვალოს ან დაუშვათ წვიმა იყოს, ხო? ანუ სამი ვარიანტი ხოლმეთვის მიდევს, სამივე აბსოლუტურად კარგად არის გაწერილი ჩემ თავში, რომ რასთან მიდის და ნუ პრობლემის გამო შეიძლება ვაღიარებ, რომ ბევრჯერ მიტირია და უშვათ, იმიტომ რომ ყოველას გვაქვს პრობლემები, კიდევ ერთხელ ვიტყვი და გამოვიდე ისე სახლიდან ამან იმდენად შემავსოს და იმდენად მოახდინო სამ ჩემი უარყოფით ბექგრაუნდის იმ შემთხვევაში დაბალანსება, რომ მოვდივარ სამსახურში, მეუბნება ნათია, ვაიმე რა კარგ ფორმაში ხარ. ისე მიკვირს ხოლმე გადო ხალხო, ერთ საათზე მიტირე და რამე ტყობა მეთქენ და ამას თან ვიცი, თან არ ვაღიარებ ამას, მაგრამ გულში თან მიხარია, თან კომპლიმენტები ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა. აი, ზუსტად იგივე, რაც მე გითხარი, რაც მე ვილაპარაკე, ზუსტად შენ თავთან მიმართებაში აღნიშნე. მე ვერ გავიგე, მაგრამ ყავს მენელი ხაზე, არ ყოლია მენელი ხაზე. მე კი რამდენი წუთი გვაქვს კიდევ საუბროთ, რომ 2 წუთი კიდევ დაგვჭირია. მოდი, სალომე. ერთგვარი რეზიუმე სახით რომ შევკრათ, მე მენელს დაუანონსებ, რომ მე მყავდა კამარას ფსიქოლოგი სალომე ფანჯიკიძე და ეხლაც მყავს ჯერჯერობით 2 წუთი მეყოლებარს და რუშებ. და შემდეგ ბლოგში ჩვენ შემოგვერთდება მამაკაცი ფსიქოლოგი, რომელიც უკვე მამაკაც ორი პერსპექტივიდან აგვიხსნის, აი ეს თვა უცებ ვერ მოვიფიქრე. მამაკაცური პერსპექტივიდან აგვიხსნის იმას თუ რა სურთ ქალებს, მაგრამ კაცებს მოდი ამით შევაჯამოთ რა. ხო ამბობენ რომ თვითონაც არიციან რა სურთ ქალებსო, ანუ გვაბრალებენ ამას. ხო. გვაბრალებენ? მე მგონი გვაბრალებენ, იმიტომ ძალიან კარგად ვიცით რა სურს, ხო? ნამდვილად.
мама კაცებს რა სურთ? იცი? Мама კაცებს მე ვიტყოდი როგორც ისეთი ადამიანებს, რომელიც ვართ ქალები, მათაც პრინციპში სურვილები აქვთ. ნათია ერთადერთი რაც მინდა კიდე აღნიშნო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ძალიან ხშირად ჩვენი სურვილების ასრულებაში ხელშემშლელი ხდება რაღაც შიშები რომელიც ჩვენ გვაქვს და იმისთვის რომ ჩვენი თავის გამოხატულება ან ჩვენი სურვილების ასრულება მოხდეს შეძლებს დაგვარათ მაქსიმალურად რა თქმა უნდა გასაზრებელი არის ის შიშებიც რომელიც ამასთან დაკავშირებით გვაქვს იმიტომ რომ ზოგ ადამიანს აქვს სიყვარულის შიში როგორც არის მაგალითად შიზოიდური პერსონოლოგია რომელიც წინა ბლოკში აღხსენია არის სიყვარულის შიში ვიღაცას აქვს შიში რომ მარტო დარჩება მაგალითად დეპრესიულ პერსონოლოგიას რომ არ ეკნება არ ეყოლება ვიღაცა ვინც მას ეყვარება და ვისაც ის იზრუნებს ვიღაცას აქვს შიში რომ ვერ ეკნება საკმარისად მისით არ იქნებიან აღფრთოვანებულნი და ვიღაცას აქვს შიში რომ თავის წესრიგი დაირღვევა და რაღაცა ქაოსში მოხვდება და ამის გამო ზოგჯერ რაღაცებს არ ვუშვებთ ჩვენ ცხოვრებაში ზოგჯერ ბლოკაუტ ზოგჯერ უარსვამბობთ რაღაცა სიყვარულზე და ასე შემდეგ ზოგჯერ ამ რაღაცა თვისებები ამ შიშების გამო ამ შიშების გამო ზოგჯერ უარსვამბობთ და არ შემოყვავს ჩვენს გულებს არ ხსნით რაღაცის გამო. მოკლედ კომპლექსური არსებები ვართ ადამიანები ამის თქმა მინდა ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ზოგადად ვისაუბრეთ ყველაფერზე, მაგრამ სინამდვილეში თითო ადამიანი, თითოეული ინდივიდი ეს არის ძალიან კომპლექსური არსება და მას თავისი პირადი ცხოვრება, გამოცდილება და თავგადასავალი აქვს ამ სამყაროში. ჩვენ ხაზე ისო მსმენელი გყავს საღამოშიდობის. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ მიხარია? პატარ-პატარა გოგოები გვირეკავენ. ხა, ეხლა მსმენდით, მე და ჩემი მეგობრები და გადავწყვეტეთ რა ამერიკა, იმიტომ რომ თან გავიგერო ფსიქოლოგი გყავს. მაგრამ საერთოდ არ მქონია შანსი რომ ესაუბრო ფსიქოლოგთან. ასე რომ ჩასულს ხარებ და მე პირადად აი ბედნიერო. ა ჩვენთვის რაღაცნაირად ყოველგვარად არის, აი მე მაგალითად ბედნიერად ვქნა ადამიანთან თავს, ვისაც აი მუდმივად პრობლემები აქვს. და ვეცდები ეს ამ მჭირს თუ სამკურნალოდ თუ არა. ძალიან საყვარელი ხარ, არაფერი არ გჭირს აბსოლუტურად. ძალიან საყვარელი ხარ ნამდვილად, არაფერი არ გჭირს, არ ინერვიულო, შენ გჭირდება ემოციები, გჭირდება ეს ცოტა თავგადასავლები სიყვარულში და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და იქ სადაც შენ კარგად ხარ, იმის და მიუხედავად არის თუ არა ეს რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, თუ შენ ემოციურად და სხვაგვარად ეს დაკმაყოფილებულად გზნობ თავს და პიროვნულად კომფორტულად ხარ ასე, მაშინ არაფერის არ გჭირს, იმიტომ რომ ადამიანებს თუ ლაპარაკობთ, რომ ვინმეს რამე ჭირს, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ რაღაცა მოცემულობები ჩვენთვის არის შემაწუხებელი და ჩვენ ცხოვრებაზე ახდენს ნეგატიურ გავლენას და ჩვენი ცხოვრების ხარისხი ფუჭდება, მაგრამ თუ ამ შემთხვევაში შენი ცხოვრების ხარისხი ამით არ ფუჭდება და ხარ მაინც კმაყოფილი და ბედნიერი ამ ურთიერთობაში და მოგწონს ეს ემოციების მრავალფეროვნება, შენ ნამდვილად არაფერი არ გჭირს და ხარ ძალიან ნორმალური ადამიანი. ნორმალური და კარგი ადამიანი. საყვარელიო, ასე თქვა ჩემს ახალ არც ყველა მაინც ანორმალურები ვართ ალბათ. არ ნორმა, როგორც ესეთი არ არსებობს ჩემთვის. კი ბატონო, ისე დაახლოებით ეგ ტიპიც ვარ ალბათ, ცოტა მაზოხისტური რაღაცები მაწუხებს ხოლმე, ანუ ცოტა ვიტანჯები უფრო კარგად გრძნობ თავს ალბათ. ზოგ სტაბილურობა უყვარს, პირიქით ზოგს მრავალფეროვანი ემოციები და ეს ყველაფერი არის ძალიან მისაღები, კი. კი, ერთხელ ჩემმა მეგობარმა მითხრა, ვასრულებ ეხავე მე მაჩერებს უკვე 5 წუთია მე მგონი, მეგობარმა მითხრა, რომ შენ თუ აი ესეთ რაღაც სიძნელები არ გაქვს, ვერ იქნები როგორც თევზი წყალში, არ ვიცი ახლა. სიძნელები სულ მაგარად ჯერ ესე თვალდალაგებულად არ ყოფილვარ, მაგრამ მე მგონი მაინც ერთგვარი დრაივია ეს ჩემ ის პირადაც ხვისი არ ვიცი. სალომე ფანჯიკიძე, ჩვენი პირველი ბლოკის სტუმრის ბლოკის სტუმარი, არჩეულებრივი ფსიქოლოგი, რომელსაც ვემშვიდობები და მე პირობას გაძლევთ, რომ სალომე ძალიან ხშირად მოვიყვან ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ ახლა სამწუხაროდ სარეკლამო ჭრაზე გავდივართ და საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ჩვენ გვექნება ისევ საშუალება, რომ ერთმანეთ შევხვდეთ დროებით. მადლობა. ნახვამდის სალომე. სპეციალისტვის. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ნათია ჯავახიშვილთან ერთად.